გამარჯობათ, მე ვარ რეჟისორი შოთა კალანდაძე, ძალიან მიხარია, რომ ჩემთან ხართ სტუმრად, მოგწანდით. უამრავი ძველი ნივთია, ძალიან მიყვარს ძველი ნივთები. სოჩურს აი აქ გადავიღეთ პირველი ჩემი გახმაურებული ფილმის კადრები, ეს არ იყო მაშინ აქ, მედელიკა ქავჟარაძის კადრებს გულისხმობ. ბებიამ ძალიან შემაყვარა ეს ნივთები, ბავშვობიდან რო უყურებ ლამაზ ნივთებს და მეც ძალაუნებურად რაღაცნაირად ვაგროვებ, ვთქვათ, ნამუშევრებს, რაღაცების კოლექციები მაქვს. ჩემი ახლობლები, დიდი მხატვრები მჩუქნია, ვთქვათ, ეს არის ზურაბ ნიჟარაძის ჩემი ბოლო ფილმიდან ნამუშევარი, სადაც სოფო კენჭოშვილს შიშველს ხატავს. მე ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ ძალიან დიდ მხატვრებთან გავიზარდე და მათგან ვისწავლე ბევრი რამ. მე სწავლობდი, ესეთი არაჩვეულებრივი მოქანდაკე იყო, აი მისი ქანდაკება ჯემალ შანშიაშვილთან, ეს მან მაჩუკა ორიგინალია. სამცხოვრით ისო გარდაიცვალა, მე ზურაბ ნიჟარაძემ წამიყვანა მის სახელოსნოში, ორი წელი იქ სწავლობდი. და მე მოვაწყვეთ პერსონალური ორი გამოფენა ზურაბ ნიჟარაძესთან. Ну, ერთი ამბავი ატყდა მაშინ, ბავშვი ვიყავი 21 წლის. ბავშვს როგორ შეუძლია, მაგრამ თითქმის ყველაფერი ან ვაჩუკე ან გავყიდე. ეს ბატონი ზურაბის ნამუშევარია, მან გააფორმა შექსპირის ნაწარმოებები და ეს ორიგინალი მაჩუკა და მე ძალიან მიხარია ესაც აქტეებს. ეს ნამუშევარი აი მედალიკა ქავჟარაძის სცენებში ჩანს ფილმში. ეს აგრეთვე ჩემი ახლობლის გენიალური მხატვრის ედმუნდ კალანდაძის ნამუშევარი, ესაც ნაჩუკარია და ესაც მისია ედმუნდის და მაჩუკა. ხატები ბავშვი ვიყავი მოსკოვში რო ვიყიდე, ეს ძველებურ ხატებს გულისხმობ. ეს თეფშები ბატონ ზურაბ ნიჟარაძე დამიხატა და ჩემი მაჩუკა. მე მიყვარს ყველაფერი ძვირფასი, არაფერი აი არ მიყვარს უბრალო და ცნობილი ავთოვარაძის ნამუშევრები, ესეც ჩემი ნაყიდია გროშებში, სულ აი ძალიან გაჭიროება რო იყო, ძალიან იაფად ყიდულობდი. ეს ჩუბჩიკა მაჩუკა ბატონმა თენგიზ მირზაშვილმა, ვისი ფილმის პრეზენტაციაც ბოლოს იყო. ეს ედმუნდ კალანდაძემ დამხატა. ეს არის ძალიან ძალიან ბევრი გადამიღი ამ კრესლოზე. ნანკა კალატოზიშვილი ეს გაშლილი იყო აქ იდგა, რო ვიღებდი ნანკა კალატოზიშვილი და დათო ჯავახია. ნიკა ქავჟარაძის ვამპირის სცენები აქ არის გადაღებული ამ კრესლოზე და ნუ რამაზ ნოზაძე რასაკვირველია. მე ისეთი ეროტიული სცენები გადამიღია საქართველოში, რომ ჯერ არავის არ გადაუღია, მაგრამ ეს უფრო ღრმა ფილმია ვიდრე ეროტიული ფილმი. უბრალოდ თქვენ ჟურნალისტები აჩვენებთ მარტო ეროტიულ სცენებს ამ ფილმებიდან, თორე ის რაც კახი კავსაძე, სოფიკო ჭიაურელი, ნინელი ჭანკვეტაძე, რაც არის ძალიან მე მგონი ღრმა და სხვანაირი კინო, იმას ნაკლებად აჩვენებთ. მაგრამ არაუშავს, ვინც დაინტერესდება რო ნახულობენ ფილმებს, ხვდებიან რომ ეს არ არის ეროტიული ფილმი, მაგრამ არის ძალიან თამამი ეროტიული სცენები მასში. მე ისეთ მხატვრებთან გავიზარდე, არ მიყვარს რაღაც ტკბილი სილამაზე, არ მიყვარს რაღაც დაფარვა, მიყვარს მძაფრად ყველაფრის გადაღება. და თუ ეროტიული სცენა მაქვს ფილმში, რატო არ გადავიღო მძაფრად? და აბა დაფარებული ქალიჯობია, ხო ყალბია ესა, ხო იგრძნობა რომ ყალბია. თამამია რამაზნოზაძე, აგერ მთელი მოსკოვი გაგიჭდა მის ეს რა მოვლენა არისო, რა როგორ არის გადაღებულიო. Ну, აქ სხვანაირად უყურე, ну, არაუშავს ახლა ეს ხდება. ნიკა ქავჟარაძემ გადატრიალება მოახდინა. ეს დღეს არ ფასობს, მოვა დრო და ეს უფრო და უფრო ამოტივტივდება. ყველას მადლობას ვეუბნები მსახიობებს. მე არაფერ შუაში არ ვარ, მართლა ღმერთის წყალობით ხდება ყველაფერი. მე ვნები როგორ იღებ, ალბათ რა ფული გეხარჯებ. არანაირი ფული არ მეხარჯება, ღმერთის წყალობით ხდება ყველაფერი და ყველა მსახიობს მინდა დიდი მადლობა უთხრა. ყველა, ვინც დამეხმარა ოდნავ მაინც, წარმოიდგინე რა სცენებში მოდიან უფასო, დიდი მადლობა მათ, იმიტომ რომ ისინი ხვდებიან, რომ ალბათ მაპატიე, მაგრამ ვაკეთებთ ისტორიულ საქმეს საქართველოში. აი აქ გადავიღეთ ბატონი კახი კავსაძე.
აი ამ ადგილას ძალიან სევდიან როლში და სხვათა შორის დოდო ჭიჭინაძის ბოლო როლი რაც შეასრულა აი აქ გადავიღეთ და არ ვიცი რაღაც წინაგრძნობა ჰქონდა ეტყობა ყველა ვტიროდით აი გავსკდით ტირილით რა აქ გადავიღეთ ულამაზესი და უმშვენიერესი ჩემი ფილმის პირველი ფილმიდან ანა იაკუშევა ულამაზესის ხეული. ეს არის ჩემი სამზარეულო. აქაც ძალიან დიდი მხატვრების ნამუშევრები. ეს არის ჩემი უსაყვარლესი გენიალური მხატვრის ფარაჯანოვის ისა დახატული აი აქვევით ხელმოწერილია. თვითონ მან დახატა ხელმოწერით თავის გამოფენა ერევანში მის პლაკატი ორიგინალი. ეს მედალი კაკავჟერაძე როგორი ვიყავით ნახე? ეს გურამ წიბახაშვილი ლუმა გადაგვიღო ცნობილი ფოტოა როგორი გამხდარი ვიყავით და დავემსგავსეთ ეს ზურა გომელაურმა დამხატა ეს ზურა ბნიჟარაძის თეფშია ეს ზურა ბნიჟარაძე თხოვეთ გენიალურ მხატვარს ბატონ ზურას დამეხატა ეს თენგიზ მირზაშვილის არის ეს ზურა ბნიჟარაძემ დამხატა პორტრეტი ჩემი და ეს პლაკატი ჩემი ფილმის რამოდენიმე ნოველა ღმერთის წყალობით გადავიღე საქართველოს რაც არავის არ გადაუღია მაგალითად ვამპირი მარინა კახელი ლიკა ქავჟარაძე ქალიშვილის ინსტიტუტი იცით ეს მაკა შალიკაშვილი გენიალური მაკა და გეებსაც გადავიღე ოღონდ გადავიღე როგორ იცი თქვია ხუთი ძმაკაცი ორი განსხვავებული ანუ ძალიან რო კეიფობენ და ვითომ კაცობაზე დებენ თავს უცბად აღმოჩნდებიან ორი ამათ შორის ძალიან რო ყველაზე დებენ და ვითომ დუდუკებზე ქეიფობენ გეები. რაც უფრო მაღალი დონის არის მსახიობი დიდი ბოდიში, მაგრამ უნდა ვთქვა, უფრო ადვილად თახვდება და რაც უფრო აი დამწყებია, უფრო ბევრი პრეტენზიები აქვს, უფრო რაღაცა, უფრო და მე ვიბნევი იმათთან. არ ვიცი როგორ ვილაპარაკო, რაღაც ბახს ჩაურთავ, არ იცის, არ მოწონს ბახი თქვა და რაღაცა, რაღაცა და როგორ თანხდები და აი თქვათ მივდივარ, ვაჩვენებ ჩემ გადაღებულ ფილმებს. არ არის პრობლემა, იმიტომ რომ იმათმა რაც ნახეს ტელევიზორში, ის არ არის ჩემი ფილმები, ის არის დაქუცმაცებული რაღაცა. ყველაზე ცუდი კადრების შეკუცმაცება. ხო, ვაჩვენებ, დათანხდებიან, დათანხდებიან. ყველაზე დიდი მსახიობები თანხდებიან და ეხა როგორ შეიძლება გამორჩეს ზია მაღლაკელიძე ლიკა ქავჟარაძე, რომელიც აი ფოტოები არის იქ გურამ წიბახაშვილი გვიღებდა იმ მასაც მადლობა აბსოლუტურად უფასოდ ის ვაყენებდით ესე კადრებს იგი მანანანთელიძე კოსტუმებს რაღაც ყველაფერი უფასოდ მოდელები ის კადრები არ შევიდა ფილმში ვაკის პარკის პაძემკაში ვიღებდით იქ და ლიკა თვითონ ნერვიულობდა რაღაცა რეჟისორობა და რაღაცა იმაშობა და ძალიან ღმერთო მადლობა რო შეიძლება მე ვწდები, მაგრამ ეხა ლიკა არის ერთადერთი საქართველოსთვის ისეთი ლამაზი ქალი ქართულ კინოს არყულია და მას აქვს უფლება რომ ინტერვიუში მოითხოვოს გონორარი და ინტერვიუს არ აძლევს უფულოდ და ამაზე ატყდა დიდი სკანდალი. მეტი არაფერი, თორე კინოში თუ დაინტერესებს დიდი სიამოვნებით ითამაშებს. ოღონდ ისეთ როლებს არ თავაზობენ რომ ის დაინტერესდეს. ყველაზე მთავარი არის ის, რომ მსახიობს უნდა დააინტერესო ისეთი როლი, რაც მას მოეწონება. აი ეს არის ყველაზე მთავარი. არავინ არ ნანობს და მარტო რო არიან და ახლობლებთან ძალიან მოწონთ თავისთავად, იმიტომ რომ დროხო მიდის, ყველა ბერდება. თუ მე ნანკალ ღამაზად გადავიღე, იგივე მარინა, იგივე სხვა მსახიობები საინტერესო ღმერთის წყალობით გადავიღე. ის ხო დრო მიდის, ის მერე და მერე ამოტივტივდება ეს ფილმები. მე კიდე ისეთი კადრები მაქვს ფილმში, რომელიც არც ერთმა ტელევიზიამ ჯერ ვერ გაბედა რომ ეჩვენებია. ჯერ არ არის მისაც საზოგადოება, მაგრამ მე მაინც გონია რომ ჩვენ ყველაფერი გვინახავს და პროსტა ქართველი რო იღებს, იმიტომ არის ეს მომენტი. ყველას წდება გული ვიღაცამ უბრალო ადამიანმაც ცუდი რო თქოს, ეს არ დაიჯეროს არავინ. ვერ გაუშვეს კინოთეატრში რომ შეეშინდა და გადაკეტავდნენ გზებს. და აი აქ სულ ვიღებდით რაღაც ისულელებს, ნუ ბავშვურს მე ვიყავი სულ ვითომ რეჟისორი და ყველაში არის სევდა.